მაშასე მინდა წარმოგიდგინოთ ჰილდას პატარა დრელი, დრემელის კლასის, ეს არის ჩინური, მე მეცი $20. აქ მოყვა ასევე დამცავი, რომ თვალებში არ შეგიყავს რაღაცეები, ესენი ცალკე ვიყიდე, ანუ იდეაში ბალგარკისნაირი თავები და მოყვა საშკურკი და ერთი სალესი და დრელი, ერთი ცალი 3 მმ-იანი. და ნიშნავს კუჩი. 220 ლარზე მუშაობს. აბაროტები ურეგულირდება ძალიან შვენივრად. წინა გადაღებაზე ცოტა კამერა ახოს მეჭერდა, ქარი უბერავდა. ეს დაბალაბაროტებზე ვაფშე ყოველ დაბალზე იქნება აი ესე. არა, ესა ყოველ დაბალზე. და ყველაზე საშუალო. და ყველაზე დიდი. ეს არის 180 ვატიანი მინი დრელი. ახლა ნახოთ გალოკებით. Вот так, დაუყენე. საშკურკი, გალოკა და ახლა ნახოთ როგორ ჩაშკურკავს, ეს როგორ გამექცეს, ესე დავიჭერ. აი, ცა მეორე ხელში კამერა. ხო, მეორე ხელში კამერა და წავიდა კურკა. თავレ ფეხია წავიცალა. დაბალაბალოთებზე. ეს არის ტექსტოლიტი სპილენძიანი, ხო, მაღალაბაროტებზე. აი ესე საკაიფოდ და ლამაზად გასისინა და გააპრიალა. ბალგარკითაც ცდიდი, მაგრამ ცალი ხელით შეიძლება ფეხიან ხელიან ორივე ერთად წავიცალო. მაგრამ ეს ძალიან საკაიფო. 25 გალოკიანი ესეთი პატარა ის დავითრიე. მივეცი რაღაცა $2 თუ რაღაც. კაროჩე, კაი დრელია და ღირს ყიდვათ $20 და ერთი $10-15 სხვადასხვა გალოკებსაც დაითრევთ, არის საპრიალო გალოკები, ხო ეს კაი რამეა. ზედ უკეთდება თავზე აქ რო რაღაცის ჭრიშას თვალებში არაფერი შემიგყავს. $15 გალოკებსაც დაუთროთ, საპრიალო, საჭრელი, 1000-ნაირი, ეგეც აქ წერია კიდეც ინსტრუქციაში დანაირები მოყვება. იდეაში ამას უყედნება ესეთი კაბელიც. დამაგრძელებელი კაბელი, რომ ამ დრელს სადმე ჩამოკიდებ და იმ კაბელით მოსახერხებლად იმაშვი. მაგრამ თვითონ დრელი ძალიან მსუბუქი არის, იქნება ერთი 300-400 გრამი მაქსიმუმ. 180 ვატისთვის ფაქტიურად წონა არ აქვს. 180 ვატი აწერია, მაგრამ ეიც, ძალაკი აქვს. და ესეთი 1000-ნაირი სხვადასხვა ზომის და ფორმის გალოკა და რაღაცები, ეს საჭრელებიც მაქვს გამოწერილი, ეგენო ჩამო, მე ცალკე გავუკეთებ რევიუს. აი ესეთი საჭრელებიც მაქვს გამოწერილი. ეგენი იდეაში ხეზე და მეტალ საჭრელთან ნახოთ. მოკლედ, კაი დრელია. აბა ჰერო.